ჩვენ უყურებთ კომუნიკატორს, ჩვენ ვართ პირდაპირ ეთერში და შესაბამისად გვაქვს საშუალება, რომ თქვენი ზარები, Skype-ები და შესაბამისი გზავნილები Facebook-ში მივიღოთ. ტელეფონის ნომერს ხედავთ 2930. ინტერნეტში კომუნიკატორი G არის ჩვენი მისამართი და Facebook-ში facebook.com/communicatori და ამავე გვერდზე რასაკვირველია, თქვენ შეგიძლიათ weekend-ზე პირის ბოლო შაბათ-კვირას მიიღოთ დამატებითი ინფორმაცია. ან სამუშაო დღეების ღამის საათებში. ღამის საათებში, სხვათაშორის ყველაფერი იწერება, ყველაფერი ეგრევე იტვირთება ინტერნეტში, ჩვენ გვაქვს ჩვენი YouTube არხიც და დაახლოებით 15-20 წუთში უკვე ფაქტიურად რაღაცა სეგმენტები არის გამოქვეყნებული, ასე რომ თუ დაიგვიანეთ, გადახევაც არ გჭირდებათ, პირდაპირ შეგიძლიათ შემდეგ სეგმენტზე გადახვიდეთ. ეხლა მინდა რომ პოლიტკორექტულები ვიყოთ, იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ საქართველოში არა მხოლოდ ქართველები, არამედ სხვა ეროვნების ადამიანებიც ცხოვრობენ, მე არ გულისხმობ ტრადიციულად ჩვენს ძველ თანამოქალაქეებს, არამედ მაგალითად გუშინი იყო, ხო? ჩინური ახალი წელი და სხვათაშორის ჩვენ გვყავს ჩინელი თანამოქალაქეები და უნდა მივულოცოთ მათაც ახალი წელი როგორც ყველა კონფესიის და ყველა ეროვნების ადამიანს. თავარი არ გამოგვრჩეს ხოლმე. დღეს ყოფილა, ხო? ანუ გუშინ 12 საათზე გახდა 2015 წელი ჩინური კალენდრის. 2015. იყო სხვა ისა აქ თუ რა ქვია. სხვა წავთაღრეც სხვა. დღეს იწყება და რა წელია წელს? შეგვახსენე, თაგვი ვირთხა. არკვევენ, ესე იგი სპეციალურად ცხვარი ყოფილა. ცხვარი მეგონი ჩინურით არა. ო, მე მგონი. პეტილი. კარგი, ჩვენ შეგვიძლია ნელ-ნელა გადავიდეთ ძალიან პოპულარულ ბლოგზე, რომელსაც ჩვენ აქტუალურ ბლოგს ვეძახით. ეს არის ის ინფორმაცია, რომელსაც ჩვენ დღის მანძილზე ვაგროვებთ სხვადასხვა საშუალებების მეშვეობით. არის რამდენიმე თემა, რომელიც განსაკუთრებულად ინტენსიურად მრავლდებოდა დღეს სოციალურ ქსელებში. ჩვენ გვახარებს, რომ ეს არის ფაქტიურად ძალიან ისეთი პოზიტიური გზავნილები, პირველი გზავნილია მთავრობის გზავნილები ამ შემთხვევაში. პირველი გზავნილი არის, რომელიც ვრცელდება ძალიან ინტენსიურად სოციალურ ქსელში. ეს არის ეს არის პინის გაქირავებიდან მიღებული შემოსავალი 20%-ის ნაცვლად 5%-ით დაიბეგრება. რაც 15%-იანი განსხვავება საკმაოდ მნიშვნელოვანია, ეს დღეს გამოცხადდა. მე დარწმუნებული ვარ, რომ მათთვის, ვინც აქირავებს ბინებს, ეს ძალიან კარგი და ისეთი სარფიანი კანონი იქნება. არის კიდევ ორი, თუმცა აქ საინტერესოა ის, რომ ანუ ნაწილი, უბრალოდ დიდი ნაწილი ბინის გამქირავებლების არარეგისტრირებული აქვთ ეს ბინის გაქირავება და საინტერესო ახალი რეგულაციების შემდეგ მოახდენენ თუ არა ისინი დარეგისტრირებას, იმიტომ რომ სწორედ ამ 20%-ის გამო არ არეგისტრირებდნენ და ეხლა ისიც ცოტა ბუნდოვანია რა რეგულაცია იქნება, ანუ როგორ მიხვდება მაგალითად თავრობა და როგორ გააკონტროლებს, რომ ნამდვილად ბინა არის გაქირავებული და იქნება ეს 5% და ამ საერთოდ მე მივესალმები და ჩართვა კონდა ახლა ბაკას ჩვენს პროდიუსერს. მე მივესალმები იმას, რომ იყოს დაბალი გადასახადები და შესაბამისად ყველამ გადავიხადოთ ეს გადასახადები. ხო და აღარ კონდეს სურვილი იმისათვის, რომ გავექცეთ ამ გადასახადებს. კიდევ ერთი თემა არის, რომელიც ჩვენთან საკმაოდ ინტენსიურად საუბრობთ ხოლმე და უამრავი ზარი გვაქვს ხოლმე ამ თემაზე. ეს არის ხმაურის თემა და აქ ახალი ტიპის ჯარიმების, ესე იგი კანონმდებლობა შემოვიდა, კარგი იქნება თუ პირდაპირ წავიკითხავთ ამ ოფიციალურ განაცხადს. ხმაურზე კონტროლი მკაცრდება. გადამეტებული ხმაურის გამო დაჯარიმდებიან როგორც ფიზიკური, ისე იურიდიული პირები. მონიტორინგს ამ შემთხვევაში საპატრულო პოლიცია განახორციელებს. აღნიშნული ინიციატივა საკრებულოს იურიდიული კომისიის ხდომაზე განიხილება, ანუ ჯერ ძალაში არ შესულა. თუმცა სანქციები საკმაოდ მაღალია, 11 საათამდე, საღამოს 11 საათამდე თუ 40 დეციბელს გადაცდება ხმაურის სრული ნორმა, ფიზიკური პირი პირველ ჯერზე 150 ლარით დაჯარიმდება და შემდეგ ადის 1000 ლარამდე მოკლედ ეს ჯარიმები. თუმცა საინტერესო იქნება პატრულს დეციბელების ზომელი. არის სპეციალური დანადგარი, არც ისე ძვირიანია ეს დანადგარი და ზოგ შემთხვევაში მე მგონი არც ჭირდება ეს დანადგარი, არის ნუ ძალიან ყურით ხვდები 20 დეციბელს გადაცემ. ხო, ახლა წარმოიდგინე შენ თუ რაღაცა წვეულება გაქვს, სადაც სერიოზული საკონცერტო აპარატურა გაქვს გამოტანილი 4 კილოვატიანი და ჯგუფი უკრავს, რასაკვირველია, მე მგონი იქ არც დაშირდებათ. მეორე მომენტია, რომ უფრო სტატიურ შენობებზეც არის აქ საუბარი, მე ვფიქრობ, იმიტომ რომ ჩვენ როგორც მახსოვს, რამდენიმე დღის წინ ქონდა ასეთი შემთხვევა, როდესაც
მაყურებელი გვიყობოდა დაგვირეკეს რესტორანია ცოტა ესეთი შემთხვევები ბევრი არა მხოლოდ იგივე იტალიურ რესტორნებში მეზობლების ხმაურიც აწუხებს ხალხს რომლებიც ქუჩაში საჯარო სივრცეს იყენებენ ანუ ხო თხელი კედლების გამო ზოგ შენობებში მეზობლის საუბარი გაწუხებს უბრალოდ მე მგონი ცოტა ეს არის რეგულაციები აქაც ჯერჯერობით განხილვის პროცესია მე მგონი მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ეს ნუ უამრავ რაღაცა ნეგატიურ გავლენას ახდენს მოსახლეობაზე. პირადი სივრცე ირღვევა. ირღვევა. კეთილი, კიდევ ერთი თემა, რომელზეც სხვათაშორის ჩვენი კოლეგებიც საუბრობდნენ წინა გადაცემაში, ეს არის თემა სამშენებლო ბიზნესის ახალისება ხდება. განსაკუთრებით იმ კომპანიებს ეხმარება ახალი კანონმდებლობა, რომლებიც დიდი ხანია უკვე ბაზარზე არიან. შეგვიძლია ამოვიკითხოთ ეს პირდაპირ სამშენებლო ობიექტები, რომელთა მშენებლობა 2008 წლის აგვისტომდე დაიწყო და არ დასრულებულა სახელმწიფო ვალდებულებებისგან თავისუფლდებიან. ეს საკმაოდ სერიოზული წახალისებაა, იმიტომ რომ ამ კომპანიებს საკმაოდ ბევრი კომპანია, როგორც ხვდები, რომელსაც უწევს აი ამ დავალიანებების გადახდა და შესაბამისად ეს გარკვეულწილად თვითონ ბაზარს და ამ ბიზნეს სფეროს საკმაოდ უშლის ხელს. მოკლედ დღეს რაღაცა მოგვაყარა მთავრობამ კარგი სასიამოვნო საკანონმდებლო ცვლილებების შესახებ ინფორმაცია. და კიდევ ერთი თემა, რომელიც ესე ინტენსიურად ტრიალებდა დღეს სოციალურ ქსელში, ეს არის ოჯახური ძალადობა, ეს თქვენი თემაა, სხვათაშორის ოჯახურ ძალადობაზე სისხლის სამართლის. არა, ხოლმე ჩვენი სერგეს ფელი ქვეყნის თემა, რომელზეც თქვენ მუშაობთ. ხო. რომელზეც მუშაობთ, ოჯახურ ძალადობაზე სისხლის სამართლის პასუხისგებლობა გამკაცრდა და შესაბამისად კანონი შეიცვალა აქაც, მე მგონი უკვე შეიცვალა. და პარლამენტის გადაწყვეტილებით ოჯახურ ძალადობაზე სისხლის სამართლის პასუხისგებლობა გამკაცდა. კანონმდებლებმა გუშინ მესამე მოსმენით დაამტკიცეს პროექტი, რომლის თანახმად ოჯახში ძალადობის ჩადენისთვის პასუხისგებლობის ზომას თავისუფლების ერთ წლამდე აღკვეთის სანქცია ემატება. ეს რასაკვირველია, მისასალმებელია. ჩვენ ვიცით, რომ ეს თემა ფაქტიურად მე მგონი ერთი წელია უკვე ესე ინტენსიურად გაჟღერდა საერთოდ და ამაზე განსაკუთრებული რიცხვით დაფიქსირდა ქალების მკვლელობა. ფემიციდი არის პრინციპში ქვეყანაში, ხო, ანუ და ამას მოყვა ეს ამბავი, იმიტომ რომ ჩემი პირადი აზრი თუ გაინტერესებს, მე მგონი უბრალოდ ეს თემა არ იყო გაშუქებული ადრე, წელს უფრო გამჭვირვალე გახდა და შესაბამისად უფრო მეტს ვიგებთ ამ შემთხვევაში შესაძლოა. თუმცა მე მაინც მგონია, რომ იგივე მოსახლეობის ცნობიერება და ინფორმირებულობა ამ შემთხვევაში გასაზრდელია, იგივე ის, რომ ცალკეული ფაქტები შეფასდეს ძალადობად და შემდეგ ამაზე სამართალ დამცავებს მიმართონ. ანუ ამას ჭირდება დრო, იგივე იმ შემთხვევაში, რომ შარშან უფრო მეტი შემთხვევა აღირიცხა, სწორედ იმის ბრალია, რომ წლების განმავლობაში ვსაუბრობდით იმაზე, რომ როდესაც მოძალადე არსებობს, ეს ფაქტი არ უნდა დარჩეს ოჯახში და უნდა თქვა, უნდა მიმართო სამართალ დამცავს და შეიძლება ითქვას, რომ უბრალოდ არ მხოლოდ ჩუქდება მოსახლეობამ დაიწყო იმის გაცნობიერება, რომ უნდა მიმართოს ამ პრობლემების მოგვარებისთვის შესაბამის ორგანოებს. არ ვიცი, შეიძლება მართლაც ხდებოდა, ადრე უბრალოდ ჩარშან ძალიან ბევრი 30-მდე მოკლული ცოლი არსებობს და ძალიან ტრაგიკულია შემთხვევა. თუმცა ამ შემთხვევაში ოჯახში ძალადობის, ანუ კარგია, რომ იზრდება, ეს უბრალოდ ასე მედიასაც გარკვეულწილად უნდა ვთხოვოთ, იმიტომ რომ ბოლო კვირა ტრიალებს ნიუსი იმის შესახებ, რომ კახეთში 13 წლის გოგონა არის ორსული, რომელიც მიატოვა ყოფილმა ქმარმა, ქმარი დაისაჯა, ანუ სამართალ არასრულწლოვანთან კავშირის გამო. თუმცა მედიას ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გააშუქოს ესეთი შემთხვევები შრა, ანუ ისე პირად დეტალებზე გადასვლის გარეშე, იმიტომ რომ ამ არასრულწლოვანი საქმის გაშუქებისას ძალიან ხშირად თვითონ ოჯახის წევრებიც ცუდად იქცევიან და მნიშვნელოვანია, რომ ამ ადამიანის ღირსება და მისი პირადი ინფორმაცია მის პირად ცხოვრებაზე არ იყოს ესეთი საზოგადოების გარშემო. ეს არის სალსახა კრიმინალი, იმიტომ რომ არ შეიძლება 13 წლის ბავშვმა შექმნას ოჯახი და სერიოზულად აღიქვამდეს ამას საზოგადოება. ხო, ამას მის გამო მოუწია სკოლიდან და მშობლები სავები აძლევდნენ ინტერვიუებს სხვადასხვა ლოკალურ. ცხადია, ხათაშერის ამასთან დაკავშირებით უნდა ვთქვა, რომ სტატისტიკური მონაცემებით დაახლოებით 7000-მდე 7300-მა გოგონა 2011-13 წლებში, ხო. შეწყვიტა სწავლა აი ზუსტად ნაადრევი ქორწინების გამო.